Instagram-ი თქვენს ლოკაციას სხვა მომხმარებლებს უზიარებს. ამ ვიდეოში გასწავლით თუ როგორ უნდა გავთიშოთ ეს ფუნქცია ჩვენს Instagram-ზე. მე უკვე მქონდა ჩაწერილი ვიდეო, სადაც დავაანონსე, რომ მალე გამოჩნდებოდა Instagram Map-ი, რისი დახმარებითაც Instagram-ი ჩვენს ლოკაციას გაუზიარებდა ჩვენს მეგობრებს და გამომწერებს. ასეც მოხდა, ცოტა ხანში დაემატა საქართველოს რეგიონშიც ეს ფუნქცია. ვიცი, რომ ჩემი გამომწერების გარკვეულ ნაწილთანაც უკვე ეს განახლება არის. ეხლა ჩაგირთავთ lock screen-ს, რომელიც ჩემ ტელეფონზე გადავიღე და გაჩვენებთ თუ როგორ უნდა გააკეთოთ ეს ყველაფერი. ესეც ასე მეგობრებო, მე ასე გავაკეთე და ჩემი ლოკაცია უკვე არავის აღარ უჩანს და თუ იგივეს გააკეთებთ, რა თქმა უნდა, არც თქვენი ლოკაცია არავის აღარ გამოუჩნდება. თუ სასარგებლო იყო თქვენთვის ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი გვერდი და გააზიარეთ ეს ვიდეო.